Dreidan germaneli fermerebi ertkvirian saprotesto akciebs iqeben adgilobrivi media tsers rom demonstratsiebis gamo germaniis mashtabits satransporto mozraobis sheperkheba amosalodneli. Fermerebi mtavrobis gegbis cinaagde gamodian romelits sasoplosameurneo sektorshi subsidiebis shemtsirebas itvalisinebs. Fermerebi saprotesto gamosvlebis farglebshi dagegmelia traktorebits automobilo gzebis blokireba. Tavroba 2024 წელს ბიუჯეტის ეკონომიის ფარგლებში აპირებს გაოქმოს ფერმერებისთვის დიზელის საწვავზე მოქმედი ფასდაკლებები და საგადასახადო შეღავათები. გერმანიის ფინანსთა სამინისტროს ცნობით ამ ნაბიჯით სახელმწიფომ 480 მილიონი ევროს დაზოგვა უნდა მოახერხოს. Ჩვენ ფერმერებს ბოლო წლებში მოგვიწია არაერთი შემცირების გადალახვა. ჩვენ შეგვეხო არაერთი ბრძანება და რეგულაცია, მაგრამ გარდამტეხი მომენტი გახდა დიზელის საწვავის მიწოდების შემცირება. საყოველთაო უკმაყოფილებამ გარეთ ამოხეთქა და დემონსტრაციებში გადაიზარდა. ჩვენ ბევრი ადამიანი გვიჭერს მხარს, როგორც ხელოსნები, ისე სატრანსპორტო კომპანიების წარმომადგენლებიც.